კიდევ ერთი საინტერესო კვირეული ჯაზის მოყვარულებს თბილისი რიგით მესამე საერთაშორისო ჯაზ ფესტივალს მასპინძლობს. ფესტივალში ქართველი, სომეხი, აზერბაიჯანელი და ავსტრიელი მუსიკოსები მონაწილეობენ. Элитарული მუსიკის მოყვარულებს კავკაზ ჯაზ ფესტივალი უკვე მესამედ მასპინძლობს. ფესტივალი დღეს გოეთეს ინსტიტუტში გერმანული ჯაზის გამოფენით გაიხსნა. ჩვენ ჩამოვიტანთ გოეთეს ინსტიტუტის გამოფენა. ეს არის საინფორმაციო ფოტო გამოფენა გერმანული ჯაზის ისტორიის. კავკაზ ჯაზ ფესტივალის წლევანდელი კონცერტების სერია მარიკო ებრალიძემ გახსნა. ეს არის ჯგუფი Fingers და მე მათ პროექტში ვიღებ მონაწილეობას, ერთ-ერთი ვოკალისტი ვარ, ერთ-ერთი კი არა და ერთადერთი ვოკალისტი ვარ. შევასრულებს დავით ჭარკავას კომპოზიციებს. წელს ფორმატი ცოტა შეიცვალა, ანუ თუ ადრე იყო მხოლოდ ამიერკავკასიის მასშტაბით, წელს შემოგვემატა ავსტრია. 7 ივნის იქნება დიდი კონცერტი კონსერვატორიის დიდ დარბაზში. მაგთი კლუბში 8 ივნის გამართება კლუბური კონცერტი აზერბაიჯანელი და ავსტრიელი მუსიკოსების მონაწილეობით. კავკაზ ჯაზი ამიერკავკასიაში ჯაზის პოპულარიზაციასა და ახალგაზრდა შემსრულებლების აღმოჩენას ისახავს მისნად. წინა წლებთან შედარებით წელს უფრო მეტი ახალგაზრდა მუსიკოსი მიიღებს მონაწილეობას. მე პრიехал из Армении. ამ ფესტივალისთვის სომხეთიდან ჩამოვედი. ძალიან მიხარია, რომ თბილისში ვარ და მონაწილეობ ჩემ ჯგუფთან ერთად, სადაც ძირითადად დამწყები ნიჭიერი მუსიკოსები უკრავენ. არის ძალიან სასიხარულო და ხაზგასმელი, იმიტომ რომ ამ პატარებს რამ ხელ სტიმულიაქვს, რომ ყოფილად შეუძლიათ იგზნონ თავი ნამდვილ არტისტებად. ხვალ კონსერვატორიის დიდ დარბაზში ქართველ, ავსტრიელ და სომეხ მუსიკოსებთან ერთად დინი ვირსალაძე დაუკრავს. ქართველი მუსიკოსი წელს ახალი შემადგენლობით და მხოლოდ საკუთარი კომპოზიციებით წარდგება მაყურებლის წინაშე. წელს უკრავს ბაზზე ლევან დეისაძე, ისევ ზაზაცერცვაძეს დასარტყმ საკრავზე და ელექტრო გიტარაზე დავით მასტერანოვი. ში სომხეთში კონცერტი ქონდა. თბილისში დღეს ჩამოვედით. ჩვენი მუსიკა ჟანრობრივად მრავალფეროვანია. მოუთმენლად ველით ყვალინდელ დღეს. ფესტივალი, რომელიც სხვადასხვა ქვეყნის დამწყებ მუსიკოსებს გაერთიანებს, 9 ივნისამდე გაგრძელდება. დასკვნითი საღამო კი ღია ცის ქვეშ დედაენის ბაღში გამართება.